საქართველოს სეპრატისტულ რეგიონების მოსახლეობას შეერთებულ შტატებში ჩასვლა გაუადვილდება. ჰილიარი კლინტონმა დღეს განაცხადა, რომ ამ ნაბიჯს ვაშინგტონი საქართველოში არსებული კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარებისთვის დგამს. აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მცხოვრებლებს ვაშინგტონი შეერთებულ შტატებში სწავლისა და მოგზაურობის შესაძლებლობას აძლევს. დღეს ჩვენ ასევე გამიხალეთ ეს გზები, თუ საქართველოს როგორ შეუძლია ხელი გაუწოდოს აფხაზებს და სამხრეთ ოსეთის რეგიონში მცხოვრებ ხალხს. აქ შედის ნეიტრალური სტატუსის მქონე სამგზავრო დოკუმენტების და საინდეპაციო ბარათების უზრუნველყოფა. მალე ამერიკის საელჩოები და საკონსულოები მსოფლიოში მიიღებენ ნეიტრალური სტატუსის მქონე სამგზავრო დოკუმენტებს ნებისმიერი რეზიდენტისთვის ამ რეგიონებში, რომლებიც სასურვილი ექნებათ, რომ ის გამოიყენონ ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწავლებლად ან სამოგზაუროდ. ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი იმ შერიგებისა, რომელიც მხარს უჭერს მშვიდობიან და სამართლიან კონფლიქტის რეზოლუციას. რა დოკუმენტით მოხდება აფხაზებისა და ოსების გასვლა საზღვარგარეთ? ამის შესახებ მახას შკადოა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. მახას, საუბარია ნეიტრალურ მოწმობებზე. ვინ გასცემს ამ მოწმობებს და თუ ასეთ დოკუმენტს ქართული მხარე გასცემს, რამდენად ისარგებლებენ ამით ოსები და აფხაზები? ათია, შენ მართალი ხარ, მას მართლა გასცემს საქართველოს ხელისუფლება. უფრო სწორედ, კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, საქართველოს სამოქალაქო რეესტრი, საუბარია სტატუს ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტზე, რომლის გაცემაც ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით საქართველოს სახელმწიფო სტრატეგიით არის დავალდებული. ქართული სახელმწიფო მისი გაცემით, ის ორი სახის არის: ერთი არის შიდა მოხმარების და ასევე გარემოხმარების. გარემოხმარების არის სწორედ გამიზნული საზღვარგარეთ წასასვლელად. ქართული ექსპერტები ამბობენ, რომ შესაძლოა ამან გარკვეული мотиваცია შეიძინოს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში მცხოვრები ადამიანებისთვის, თუმცა რამდენად იმუშავებს მსგავსი შეთავაზება, როგორც ამერიკული, ასევე სხვა ქვეყნების მხრიდანაც, ჯერჯერობით გაურკვეველი არის. მე ცნობისთვის მაყურებელს ვეტყვი, რომ ამერიკა არ არის პირველი ქვეყანა, რომელმაც აღიარა საქართველოს მიერ დაწესებული ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტები ვაშინგტონამდე. ის აღიარა როგორც ოფიციალურმა იაპონიამ, ასევე ევროპის რამდენიმე ქვეყანამ. კლინტონის ეს შემოთავაზება არის ძალიან სერიოზული გზავნილი, რომელიც ხარს უჭერს პრაქტიკულად საქართველოს პოლიტიკას, ანუ ამ ნეიტრალურ დოკუმენტების აღიარებას ამერიკის მიერ უსვამს ხაზს და დამატებით მოტივაციას უქმნის ამ რეგიონების მაცხოვრებლებს, რომ გამოიყენონ ეს დოკუმენტები. ახლა რამდენად საკმარისი იქნება ეს მოტივაცია იმისთვის, რომ მეტმა აფხაზმა და მეტმა ოსმა აიღოს ასეთი დოკუმენტი და გამოიყენოს ასეთი დოკუმენტი, ამას ნახავთ. სამგზაუროდ საზღვარგარეთ გასასვლელად მათ ერთადერთი საშუალება აქვთ დღეისათვის, ეს არის რუსეთის ფედერაციის პასპორტი, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას იურიდიულად მართებული დოკუმენტი, რომელიც იქნება აღიარებული საერთაშორისო საზოგადოების მიერ და რომლითაც მათ ექნებათ საშუალება, რომ იმოგზაურონ სხვადასხვა ქვეყნებში და ბუნებრივია ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს სწორედ იმ სტრატეგიის ფარგლებში, რომელიც გულისხმობს საქართველოსთან მათ ჩართულობას და არაზოგადად დაუშვათ ჩართულობას და არაზოგადად დაუშვათ ინტეგრაციას რაღაც სივრცეში. ეს ყველაფერი აუცილებელია, რომ განხორციელდეს სწორედ საქართველოს გავლით. მახას კიდევ ერთი კითხვა: არსებობს თუ არა ასეთი ნეიტრალური დოკუმენტებით მოგზაურობის პრეცედენტი სხვა ქვეყნების კონფლიქტური რეგიონების მოსახლეობისთვის? ნათია, ქართული კონფლიქტოლოგები ამბობენ, რომ მსგავსი დოკუმენტები ჯერ კიდევ მეოცე საუკუნის შუახანებიდან არსებობს ევროპაში. დღეს კი თანამედროვე ლიტვა და ესტონეთიც იყენებს იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც სხვადასხვა მიზეზის გამო არ ან ვერ იღებენ ამა თუ იმ ქვეყნის მოქალაქეობას. მამკარეშიძე, ექსპერტი კავკასიის საკითხებში, ამბობს, რომ ის იხსენებს მსგავს პრეცედენტებს და ამბობს, რომ შესაძლოა ქართულმა ხელისუფლებმა დააგვიანა კიდევაც მსგავსი შეთავაზება, თუმცა ის იმეორებს ასევე უკვე განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული მხარის შეთავაზებას თან ხვდება ამერიკის სახელმწიფოს ადმინისტრაციის პოზიციაც. ნეიტრალური დოკუმენტები პირველად იქნა გამოყენებული ჯერ კიდევ პირველი მსოფლიო ომის დროს, მაშინ მას ნანსენის პასპორტები ერქვა, როდესაც მოქალაქეობა არ იწირებოდა. და შემდეგ მსოფლიო ისტორია უამრავი ფაქტია, როდესაც ანალოგიურ სიტუაციაში გამოიყენება საბუთები მოქალაქეობის გარეშე. და ასეთი პრაქტიკა არის და აქედან გამომდინარე, რა არაფერი განსაკუთრებული არ არის. კარგია, რომ ქართული მხარე, თქვა, აი ამ იდეის რეალიზაციას ფიქრობს. კიდევ ერთი საკითხი, რითაც დაინტერესდა მეცხრე არხი: თუ რამდენ მოქალაქეს აქვს აღებული ეს ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტი აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში? ჩვენ ქართველი პოლიტოლოგები და ექსპერტები არაზუსტებენ ამ ციფს, იმდენად რამდენადაც მათ ზუსტი ინფორმაცია არ აქვთ სახელმწიფო სტრუქტურებიდან, თუმცა ამბობენ, რომ ეს რიცხვი დაახლოებით 100-ზე მეტია.
მადლობა, მახაშკადოა საუბრობ და პირდაპირ ეთერში.